მოგესალმებით. ამოვხსნათ ამ მაგალითები თოპურიას თესტების კრებულიდან. 15 6. 15 6. პირველი 15 6-ის პირველი. მაგალითს აქვს ასეთი სახე: ლოგარითმი 3-ის ფუძით, კიდევ ლოგარითმი 4-ის ფუძით 64-ისა. ცოტა რაღაც უცნაური ლოგარითმია, მაგრამ აქ არავითარ სირთულესთან არა გვაქვს საქმე. აი ამ ლოგარითმს რო დავაკვირდეთ. ლოგარითმი 3-ის ფუძით რისა? აი ამ ციფრისა, აი ამ ციფრისა. ანუ ცალკე ამოვწეროთ ლოგარითმი 4-ის ფუძით 64. ეს არის 3-ის ტოლი. ანუ აი აქ შეგვიძლია ჩვენ ჩავსვათ სამიანი. და გვექნება ლოგარითმი, კიდევ ლოგარითმი 3-ის ფუძით, აი ამის ნაცვლად ვსვამთ სამიანს. ეს უდრის. ახლა ამ ლოგარითმს დავაკვირდეთ, აქ ფუძეში 10 გვაქვს, ვიცით ხო? და აი აქ უკვე, აი ესა, ამ ციფრის ლოგარითმი, ამ რიცხვის ლოგარითმია. აი ამის ლოგარითმი 10-ის ფუძით. ლოგარითმი 3-ის ფუძით 3-ისა, ვიცით რომ 1-ის ტოლია და შევიტანოთ მის ნაცვლად 1. მივიღებთ ლოგარითმი 1-ისა 10-ის ფუძით. ეს ლოგარითმი კიდე უდრის ნულს. 10 ნულ ხარისხში 1-ის ტოლია. მეორე მაგალითი. ლოგარითმი იგივე სტილის, იგივე ტიპის მაგალითი გვაქვს, ლოგარითმი 3-ის ფუძით, ლოგარითმი 2-ის ფუძით, ლოგარითმი 4-ის ფუძით 16-ის. ესე იგი ვაკვირდებით აი ამ ლოგარითმი 2-ის ფუძით რისა? აი ამისა. აი ეს არის ამის ლოგარითმი გვაქვს მოცემული აი აქ. ლოგარითმი 2-ის ფუძით აი ამ რიცხვისა. ეს ამის ლოგარითმი 2-ის ტოლია, ლოგარითმი 4-ის ფუძით 16-ისა. აი კარგად რო დავინახოთ. ვიცით რომ უდრის 2-ს. ესე იგი ამის ნაცვლად შეგვიძლია შევიტანოთ ციფრი ორიანი და მივიღებთ ლოგარითმი 3-ის ფუძით, ლოგარითმი 2-ის ფუძით 2-ისა. ეხლა აი ეს ლოგარითმი 3-ის ფუძით რისა? აი ამისა. ლოგარითმი 2-ის ფუძით 2-ისა ვიცით რომ 1-ის ტოლია და შევიტანოთ 1 მის ნაცვლად ლოგარითმი 3-ის ფუძით 1-ისა. ესეც გამოვა 0. მესამე მაგალითი. ლოგარითმი 2-ის ფუძით, ლოგარითმი 9-ის ფუძით, 9-ის ფუძით, ლოგარითმი 5-ის ფუძით 125-ის უდრის. აი ეს ცალკე ამოვწეროთ ლოგარითმი 5-ის ფუძით 125-ის. უდრის 3-ს. აქ ჩავსვათ 3. აი ამის ნაცვლად ჩავსვათ 3. მივიღებთ ლოგარითმი 2-ის ფუძით, ლოგარითმი 9-ის ფუძით 3-ისა. კი მევიორებთ კიდევ ამის ნაცვლად ვსვამთ ციფრ სამიანს, აი ეგ. უდრის. ახლა ამოვწეროთ ლოგარითმი 9-ის ფუძით 3-ისა. აი ეს. ეს ნაწილი, ლოგარითმი 9-ის ფუძით 3-ისა უდრის. ლოგარითმი 9 წარმოვადგინოთ 3-ის კვადრატის სახით, 3. ვიცით რომ ეს ორიანი წინ გადავა 1 შეფარდებული 2-ის სახით. ლოგარითმი 3-ის ფუძით 3-ისა. ეს უდრის 1 მეორედი გამრავლებული ლოგარითმი 3-ის ფუძით 3-ისა 1-ის ტოლია და უდრის 1 მეორედს. ანუ 1 მეორედი შევიტანოთ ამის ნაცვლად. გვექნება ლოგარითმი 2-ის ფუძით 1 მეორედისა უდრის ლოგარითმი 2-ის ფუძით 1 მეორედი ეს არის 2 ხარისხად მინუს 1.. -1 გადავაწინ. გამრავლებული ლოგარითმი 2-ის ბუდით 2-ს უდრის, ესე გავაკეთოთ -1-ს. მეოთხე მაგალითი. ლოგარითმი 4-ის ფუძით, ლოგარითმი 9-ის ფუძით, ლოგარითმი 3-ის ფუძით 27-ის. უდრის. ლოგარითმი 3-ის ფუძით 27-ისა, აი ეს ლოგარითმი არის 3-ის ტოლი და შევიტანოთ ამის ნაცვლად 3. მივიღებ ლოგარითმი 4-ის ფუძით, ლოგარითმი 9-ის ფუძით 3-ისა. რაც შეეხება ამ ლოგარითმს, ლოგარითმი 9-ის ფუძით 3-ისა, აი აგერ გვაქვს გაკეთებული, აგერ ხედავთ, უდრის 1/2-ს. ანუ გვექნება ლოგარითმი 4-ის ფუძით 1/2-ისა. უდრის ლოგარითმი 4-ის მაგივრად 2-ის კვადრატი, 1/2 ჩავწეროთ ორი ხარისხად -1-ის სახით, მივიღებთ -1 გადადის წინ, აი ეს ორი კიდე გადადის 1 შეფარდებული 2-თან. ლოგარითმი 2-ის ფუძით 2-ის. აი ეს ხარისხები მოშორდა, აი ეს ხარისხები გადავიტანეთ წინ, ლოგარითმის წინ. საბოლოოდ ვღებულობთ -1/2. გმადლობთ ყურადღებისთვის.